Dobro. Mhm. Odišao da ovdje, da mogu vjeniti, ma gremu. Ne upestanu i da ovdje, da bi spiri dotle, da ga mogu vidjeti. Ga trebali ga uvidni, da bi se. Dobro je sa kmen. Problemiralo se, da se vidi. Dobro? Sjetko, da go zjeni. I magram, pa tu marči mogu da i tolec. Možda kuda i to go zjeni, da? Mogu da je volatrum. Strulo da je na zlurebin, zaraz, da? I to lođa, sad lođa na točiba. Promili zara iđem sam kompensacija. Муниципалитет დაასრულებს რამდენიმე დღეჭირდება ბოლომდე დასკვნას და ახლობით ნახევარზე მეტი უკვე შემოიარეს არის როგორც უცი ოჯახებში იყვნენ და რამდენიმე დღეში დასრულდება დასკვნა გადმოგზავნება ჩვენთან რომ შესაბამისი დახმარება თვის ბოლოს თუ როდის გასცემთ რამდენიმე დღეში ალბათ დასრულების შემდეგ ხო დასრულდება შესავლა და მოსავალზე ახლა ადრე იმას მივიღებ კომპენსაციაზე ეხა მე ვიცი რომ ღვინის ქარხანა შენდება ხოლოსია? დიახ, 10 დღის წინ დაახლოებით 1 კვირის წინ გავაკეთეთ ბატონ ირაკლი პრეზენტაცია, დაახლოებით მილიონი დოლარის ინვესტიცია იქნება, კომპანია შემოვიდა ბატონ ზურა ჩხაიძე, ჩხაიძე და წელს ფიქრობთ რომ მოსავლის მიღება შეძლებს, ძალიან უნდა რომ მოესოს, ისე 18 თვის პერიოდი აღებული რომ მოახდინოს ინვესტირება და დაასრულოს ქარხნის მშენებლობა, მაგრამ ძალიან გვინდა რომ ფორსირებულად დაასრულოს და იმუშაოთ რომ წელსვე მიიღოს. თუ არ მიიღო ამ ქარხანა, მაინც ღებულობ ბატონი ზურა და სხვა ქარხანაში რომელიც აქვს აღმოსავლეთში, იქ გადაიტანს ამ მოსავალს. ახლა მე მინდა მოკლედ აგიცნოთ ისინი ჩვენი პროგრამის დაუბაზე რომელიც დავიწყეთ უკვე ფირა. ეს არის ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობის პროგრამა. ჩემი ინიციატივით დაიწყო. ყველა რეგიონში, ყველა რაიონში გვინდა რომ საწარმოები გავხსნათ. 100 საწარმო გაჩერებული საწარმოები გამოვარჩიეთ და ყველა რეგიონი მოვიცით. მთელი საქართველოს მოვიცით. ლარად ვაძლევთ ამ საწარმოებს, ინვესტორებს, მეწარმეებს ვიცხდებით დაინტერესებით. ბანკში სესხს ვაგებინებთ. სესხის 10% ჩვენ ვხდით და მათ წლიური მოუწევთ 1% გადახდა ან მაქსიმუმ 3%. იმის დამეხობით რა ხდება? თანხას კრედიტს იღებს. ეს არის უნიკალური პროექტი მართლაც, იმიტომ რომ თუ ადგილობრივი წარმოება არ განვითარეთ, ეს იმპორტირებული, ასე ვთქვათ, დაბალხარისხიანი პროდუქცია არ ჩავანაცვლოთ, არ პირ გამოგვივლის. ფეხზე ვერ ადგება ჩვენი ეკონომიკა. ძალიან ბევრი რამის წარმოება შეიძლება ადგილზე, რაც წლების განმავლობაში არ ხდებოდა და აი სწორედ ჩვენი ხელშეწყობით ამას ვიწყებთ და ძალიან დიდი გამოძახილი გვაქვს ბიზნესმენებისგან, მეწარმეებისგან. და ახლა ჩვენ ვიწყებთ რეგიონებში, ვერიკაშვილი ჩამოვა და ასე სოფლიოს მინისტრი პირადად თვითონ აუხსნა ადგილობრივ მოსახლეობას თუ რას გულისხმობს. 1 ივნისს დავიწყეთ და 6 ივნისს მთავრობის დონეზე სამი პროექტი უკვე დავამტკიცეთ. სამი ქარხნის მშენებლობა უკვე დავიწყეთ. ერთი შიდა ქარხანაში, ერთი რუსთავში და ერთიც თბილისთან ახლოს ქეთანთიანეთში. ეს არის სოფლიო ფეზონ დავაყენოთ. ჯანაცვას ვიცდავთ რომ ეს სამს პროგრამა ძალიან წარმატებული აღმოჩნდა, რომ ყველა მოქალაქე არის დაზღვეული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამბულატორებზე რა ხდება? ამბულატორიები ჩვენ მანამდე გქონდა ბატონერეკლეთ წელს შევამატეთ 4 ამბულატორია შვახევში გავხსენეთ დაახლოებით 10 დღის წინ ისიც ახალი ამბულატორია ქედაშიც რამდენიმე გაკეთებულია როგორც ვიცი და ერთი თუ ორი უნდა შეემატოს ახლა მიმდინარეობს მონტაჟი მიდის ხო მონტაჟი ბიზნესი იქნება მუნიციპალიტეტმა უზრუნველყო საძირკვლის მომზადება და საქართველოს სამინისტრო უზრუნველყოფს ტენდერში გამარჯვებული კომპანია იქ შენ მოგზაურობ. ახლა მოასწრე ფულოშკა. ჯანდაცვა, განათლება, ეს სპორტი, კულტურა, ეს ყველაფერი თუ არ აღხურძენ, სპორტ ფეზე თუ არ დავაყენე, აფი არ გამოვა. და რა სწორია ეკონომიკა. ეს არის ნომერ პირველი ამოცანა, რომ სოფლის მეურნეობა და წარმოება. რა შექმნით სამუშაო ადგილებს, რა ჭირდება ჩვენს მოსახლეობას. იმიტომ რომ ჩამგვდარი სოფლი არ იგრძნობა რა, რეგიონებში ხა დავდივარ, ყველგან პრობლემა არის. უგზობა არის სოფლებს შუქი საერთოდ 28 სოფელი ჯერ კიდევ არის საქართველოსში, შუქი საერთოდ არა. ეხა წელს წლის ბოლომდე ვამთავრებთ, რომ
ну газის პრობლემაა, წყალი, სასმელი წყალი არის. ეხლა მე მერიდება რომ ამ ელემენტარულზე მეწევ საუბარი ჯერ კიდე 21 საუკუნეში. ну раз уже так проблемы дакута да ძალიან მკვიდრობა გურება ხარხანა ხილის გადამამუშავებელი გაიხსნება იმ ჩვენ პროექტის ფარგლებში დეპრესიული რეგიონთან დაკავშირებული პროექტები ხო და პლუს გეგმავთ ახლო მომავალში სამწერო ფაბრიკის გახსნას რომელიც დაახლოებით 200 როდის არის როდის ეხლა მიმდინარეობს ინვესტორთან კარგი ეს კონსულტაციები და ხომ 1-2 თვე გჭირდება რომ ეს დავიწყოთ. რეკონსტრუქცია ეს ჭირდება ხა შენობებს ან შენობანაწილები და ალბათ მალე მინდა რომ ამ წლის ბოლომდე ქეთაში ეს სამი თემა გვინო ხილის გადამუშავება და ფაბრიკა. ეს ცენტრი იქნება. არა, მინდება რომ ამოქმედეს, ამოზრდეს ყურეს რაიონებს სოფლებში. ესე იგი პირველი ეტაპზე ესე იგი გვაქვს ჩვენ რეგიონი და ყველა მთელი რეგიონი მოვიწყოთ, ყველა რეგიონი და ყველა რაიონი. არც ერთი რაიონი არ უნდა დარჩეს, სადაც საწარმოებს არ ავაშენ. არ ავადო. იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი რამის წარმოება შეიძლება საქართველოში. ანუ მე გულისხმობ ტრადიციულ წარმოებას. და რაც გაჩერებული. აი მაგალითად ფიხ არის უნიკალური. უნიკალური ფიხა გვაქვს, ხო? ასე მას შეიძლება რომ იგი ვაწარმოოთ მეტლახიან კაფელი. ძალიან მარტივია ეს. აი ამ სწორედ ამ მიზნით ჩვენ ვიწყებთ ამ პროგრამას და ეხლა მე თქვენგან მაინტერესებს, თქვენ რა განინტერესებთ, თქვენი პრობლემები და მოგვისმინოთ. მე ბევრს ვლაპარაკობ მაგრამ მინდა ეხლა თქვენ ლაპარაკობთ. ქედის რაიონში მევენახეობის გარდა ძალიან პერსპექტიული მეფუტკრეობა. მეფუტკრეობა ხო? ამ ბოლო 2 წელიწადია პრობლემები შეიქმნა რეალიზაციასთან დაკავშირებით, რომელიც გამოწვეულია ლაბორატორიის არქონის გამო. არ არის სერტიფიკატი და ჩვენ ის ვინც მეფუტკრეები ვართ და ნატურალური თაფლიკი ვაქვთ, წალე ფალსიფიცირებული და გვიჭირს ახლა 5-6 ლარად თაფლის გაყიდვა. აბარჩი რა თქმა უნდა. სუფრის მონობის სამინისტროსთან არსებული ლაბორატორია ეცით, რომელმაც 2013 წელს მიიღო ISO სერტიფიკატი. ხო. ეს ლაბორატორია ამ ეტაპზე პროდუქტების და ზოგადად სუფრის პროდუქტის მონობის პროდუქტების დასკვნებს აკეთებს. ჩვენ შეიმუშავეთ პროექტი დაახლოებით 800000 ლარი ჯდება და ამ ლაბორატორიასთან არსებული იქნება ფუტკრინსა თაფლის ლაბორატორია, რომელიც შეიცავს 36-მეტივე კომპონენტს, რომელიც უნდა იყოს, რომელიც რასაც შეიცავს თაფლი. და ჩვენ გვექნება ლაბორატორია, რომელიც გასცემს სერტიფიკატს და შესაძლებელი იქნება ექსპორტზეც გატანა. შიდა ბაზარზე რა თქმა უნდა და ექსპორტზე გატანა. ამასთან ხელვაჩაურის რაიონში, არაქედაში, იმიტომ რომ ხელვაჩაურის რაიონი უფრო ფუტკარი უფრო მეტია, გვინდა იქ გავაკეთოთ კარი დაინტერესება ქარხანა, რომელიც მიგებას მოახდენს თაფლის შეფუთვას და ამის შემდეგ რეალიზაციას, ამის ბაზარიც აქვს, უცხოეთი და პლუს საქართველო. ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ შარშანა წელს ალბათ მოუწევდა სკების დარიგების კუთხით დავარიგეთ სკები პროგრამა, წელს კიდევ 960 წელს გადავარიგეთ თანამედროვე ბოლო სტანდარტებს. გაურმაგებული მე ვფიქრობ უნდა მიიღოს თაფლი გლეხმა. ვინც მიიღო აქ თუ არის ვინმე და გვეტყვის რომ აი რა ეფექტი მიიღო ამ თაფლი მან სკით სარგებლობამ, წელს კიდევ 960 წელი გავეცით ბატონ რაკლი, 30%-ია გლეხის თანამონაწილეობა და 70 ჩვენ. წელს 30-ამდე თვითონ საწური აპარატი როგორ ქვია ახლა ციბრუტი ხო? ციბრუტი დავარიგეთ, მაქსიმალურად ცოტა ძვირი სიამოვნება, იმიტომ რომ ნივთიერება უნდა შევიდეს რაღაც სპეციფიკური მისგან არის ნივთიერებისგან დამზადებული, რომელიც აი ის თაფლი ზუსტად არ გაგვიფიჩდეს. ამიტომ გავაკეთეთ სოფლებში თითო-თითო გადავანაწილეთ, თუ არ ხსები, სადაც ტრადიციულია სოფლები ფუტკრის და ამ მიმართულებით ეს არის რა ქვია, ძალიან პერსპექტიული ბატონო ნაკლი და ჩვენ ლაბორატორიას 15 წლის ბიუჯეტში აუცილებლად გავითვალისწინებთ. კი ბატონო. 15 წელს გვექნება ლაბორატორია. არ აქტივა ბა? კითხვები თუ გაქვთ? თელ საქართველოს თქვენი იმედი აქვს და აბა თქვენიცით რა. დავარ ეკონომიკა. ეკონომიკა უნდა გავზრდოთ და ფეზე დავაყენოთ, რო ძლიერი სოფელი, ძლიერი საქართველო. ამის გარეშე არაფერი არ გამოვიდა. სოფლიობა წარმოება, ადგილობრივი წარმოება და მე განაჩენ ეს ყველაფერი გამეთარდება. სპორტი, ფეხბურთი, კულტურა. გვინდა აბარა. მშვიდობა იყოს, სტაბილურობა უნდა იყოს. დავით ის იმედია. ყველანაირი, თქო ნახოთ რა. მშვიდობა უნდა სტაბილური უნდა იყოს და თავისუფლება უნდა იყოს საერთოდ. ადამიანი უნდა იყოს თავისუფლად დასული უნდა იყოს საკუთარ ქვეყანაში. არ უნდა ეშინოს არც პოლიციის, არც ხელისუფლების, არც არავის. ეს ხო ნუ კატასტროფა რაც
მოვიხად, სახადე მოვიხადე და ახლა თავარი განვითარდა წინ. შედეგია. მაგლობზანების ის მადლობა. დიდი მადლობა, მიდი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ნების ძირითადი ძალა იყო ეს. ხო რა. პოედიკაცია. აქტივისტი. ისაც დიდი მადლობა. ამადებები და სულ ყველა ფერი კარგია. გავიდეთ. უბრალოდ ხარ შევა. დოში რაშო. გოლა შეარა. რატო არა? ა? ამის ნომერი მისცა, ჩაიწერეთ რა. ჩვენ გვიწერია თუ ვინ? დიახ. კარგი, მამ. კარგი.